Вордкласси. Да имеди цармогиткент. Фитнеси дилит. Джансаги цхореба. Ицхеба чуентан ертат. Тимамши добиса могесалмовит Вордкласси дан. Дрес цармогиткент. Прессис ваджишепс, меда Елене Небиерица. Დღევანდელი პრესის ვარჯიშები წყვილში სრულდება, რაც მას უფრო სახალისოს გახდის. გარდა ამისა, ის უფრო პროდუქტიულია, რადგან პარტნიორები ერთმანეთს დადებით ენერგიასა და პოზიტიურ განწყობას გადასცემენ. რაც მთავარია, ვარჯიშის პროცესში ვამუშავებთ პრესს და ვწვავთ კალორიებს. დავიწყოთ პრესის ვარჯიშები, დავუმუშავოთ ზედა პრესი და ასევე ქვედა პრესი. Ну, რა თქმა უნდა, პრესი ერთიანი სისტემაა, უბრალოდ პირობითად ყავთ როგორც ზედა, შუა და ქვედა. დავიწყოთ. დავამშვიდეთ. Დავწვეთ და გავაკეთოთ ხლიანი ამოსვლა. გავიმეორებ. შეგიძლია გადაიტანო. უფრო გაამარტივებ, თუ გინდა არ გადაიტანო. მაშინ მეც არ გადავიტან. კიდევ რამდენჯერმე? გავართულოთ მოძრაობა, დავუმატოთ ბურთი. მე გესვრი ბურთს და შემდეგ დაიჭირო. დავიდა. გადავდით ქვედა პრესზე, დავიწყოთ. Мушаут 30 წამი. Сунква. Схеулиц გადაიტანე უკან. Კიდევ 10 წამი. საკმარისია. გადავიდეთ შემდეგზე, დავუმუშავოთ გვერდითა ნაწილები, ირები, კუნთები. მივიღოთ სტატიკური მდგომარეობა და მუშაობას ვიწყებთ ბურთის საშუალებით. სულხვა კაჭი. ერთიც საკვარისი. ესე იგი, გავაკეთოთ პრესის ვარჯიშების კომბინაცია. იქნება ჩართული როგორც ზედა, შუა და ქვედა პრესი, ასევე ირები, კუნთები, ანუ გვერდითი და ნაწილები. ეს იქნება ცოტა მაღალ ინტენსიური, მაგრამ შემთთვის შეუძლებელი არაფერია. დავიწყოთ, უკვე იცი ყველაფერი რაც უნდა გავაკეთოთ და ვიწყებთ. დავალდოთ მას. დავიდა. ისუნთქე. ამოსვლაზე ამოისუნთქე. კიდევ 5 წამი. გადავედით ჩემთაგზე. წავიდა. შევთვალოთ. დავიდა. სუნთქვაზე გავიწყეს. სუნთქვა სწორად.
გადადიოთ სტატიკაზე. მოემზადოთ. დავიდა. 2 1 2 ჩავედით. კვერდი. მეორე. მეორე. მიდი, კაცო, მიდი. დავიდა. 1 2 ჩავედით. კვერდი. ისევ. კარგია. კარგია. ეხა ჩავდივართ და მხოლოდ სტატიკა. პრესი შეკარი მაქსიმალურად. ხუთმეტი წამი დაგვრჩა. მე ბავშვის პოზიცია. დაისვენე. გამოჩურდი წინ. აიწე მაღლა, გავწელოთ პრესი. შევპრიალდეთ. ისუნკე, გავიმეორეთ ერთი კიდემ, დავაშვით და დავწურდით. წამოვედით წინ. აიცე მაქსიმალურად. საკმარისია. კარგია, როგორ უნდა თავს? ძალიან კარგი. ამით დილის ვარჯიში დასრულებულია. ჯანსაღ და წარმატებულ დღეს გისურვებთ.